თომა ფეხბურთელებმა მარცხენა ფრთიდან აუტიდან მოაწოდეს ბურთი, ჩაწოდება იყო მოსალოდნელი, მაგრამ კვირკველიამ უკან წაიღო ბურთი. ამჯერად უკვე ასათიანმა მიიღო კალადისგან პასი და თვითონ ასათიანი აკეთებს წინ გადაცემას. აი შეიძლება ეხლა ძალიან კარგად თამაში მარცვალაძე, არა დვალიშვილია, უნდა ჩააწოდოს. ჩააწოდა კიდეც და ბურთი ტოვებს მოენის ფარგლებს კუთხური. მოაწვდიან ალბათ ქართველები, ბოლო წუთია, ცოტა უნდა იჩქარონ კიდეც. სწრაფად მოაწოდონ კუთხურიდან ბურთი, გოგიტა გოგუა გააკეთებს ამას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბოლო წუთია, შეიძლება იგივე ცველები და ჩადიან კიდეც, ხიზანიშვილიც, კალაძეც, ასათიანიც, ყველა საჯარიმოშია. ნახოთ ახლა, უნდა იბრძოლონ, ბოლო ბურთია პირველ ტაიმში, შეიძლება ეს ასე ვთქვათ. მაღალი ჩაწოდება, ბძოლა ბურთისებს, კალაძემ დაარტყა ახლო მანძილიდან. შემდეგ არა ჯარიმა არის როგორც ჩვენ. და 11 მეტრიანს ნიშნავს. და აგდებს გუნდის კაპიტანს. აგდებს გუნდის კაპიტანს, მართლა ვერ დავინახე. მინდა ვქვა, განმეორებით ხელზე მოხდა, იმ საჯი ძალიან კარგად აღნიშნავს. ძალიან კარგად და ნათლად აღნიშნავს საჯი რა მოხდა. წითელი ბარათი პიროიას. ძალიან კარგად ჩანდა ყველაფერი და 11 მეტრიანის უფლება მოიპოვეს ქართველმა ფეხბურთელებმა. აი არა ეს სხვა ეპიზოდი, აქ არა, აქ არაფერი არ ყოფილა, კუთხურის შემდეგ მოყვა. კუთხურის შემდეგ იყო პენალტი. მანამდე გოდით კობიაშვილის დარტყმას დაველოდო და შემდეგ ნახოთ განმეორებით ეპიზოდი თუ რა მოხდა. ძალიან უკმაყოფილონი არიან ესტონელები. კობიაშვილი ბოლო პერიოდში ის უკავდა 11 მეტრიანებს ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში და ამჯერადაც სწორედ იგი არის ბურთან. ლევან კობიაშვილი და მეკარე მიკელ აქსალუ. პირველი ტაიმის ბოლო წუთია, 45 წუთი უკვე საჯის მიერ დამატებული, მაგრამ თავისთავად ცხადია, ოქმში შევა როგორც 45. ამ საჯი ანიშნებს, რომ დრო დამთავრდა, დრო დამთავრდა და თუ ან მეკარე მოიგერია, ან სხვა რამ მოხდა, შემდეგ უკვე თამაში ავტომატურად ჩერდება. ყველას მოუწოდებს, რომ ფეხბურთელები გადავიდნენ მოედნის ცენტრში, ეს ჩვეულებრივი წესია. აქ არანაირ თამაში აღარ გაგრძელდება, თუ პირდაპირ არ გავიდა გოლი. დარტყმა 1-0, კობიაშვილი, გატანილი გოლის ავტორი, შეხვედრის პირველი ნახევრის ბოლო წუთზე ძალიან მნიშვნელოვანია. ესეთი გოლი, მსგავსი გოლი აუცილებელია ყოველთვის. როგორც არ უნდა გავიდეს ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ვერ ვიტყვი რომ იდეალურად შეასრულა კობიაშვილმა პენალტი, მაგრამ თავი იგი კარის ბადეში აღმოჩნდა. უოცავენ სათადარიგო ფეხბურთელებს და თუ გვაქვს საშუალება განმეორებით ნახვის იმ ეპიზოდის თუ როგორ მოხდა ხელზე ან რა დაინახა საჯმა, მე მართლა უბრალოდ არ ჩანდა ეს ეპიზოდი. და მე პირველ ტაიმის დასრულებამდე მინდა ვნახოთ ეს ეპიზოდი. კობიაშვილი კიდევ ერთხელ ვიმეორებ გატანილი გოლის ავტორი, მეორე ტაიმში 10 ფეხბურთელით იქნება ესტონეთის ნაკრები და ფსიქოლოგიური თვალსაზრისით დღეს გამარჯვება არის აუცილებელი. მე დღეს არ ვსაუბრობ თამაშის ხარისხზე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ თამაშის ხარისხის გამოსწორებას, ძალიან დიდი დრო ჭირდება აი განმეორებით და მე მგონი მოხდა, მე მგონი მართლა მოხდა. აი კალაძეც ძალიან სწრაფად აღნიშნავს, კიდევ ერთხელ თუ არის შესაძლებელი, აი იქ ძალიან კარგი, დიდი მადლობა ყველას. კი, ხელზე მოხდა, ხელზე მოხდა, ხელით ითამაშა, ხელით როსტოთ მიდიოდა, კარის მიმართულებით მიდიოდა თუ არა რთული სათქმელია ეს ბურთი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ იყო ხელით თამაში და აქედან გამომდინარე სწორედ ამის გამო დაინიშნა კიდეც 11 მეტრიანი. ჩვენი პირდაპირ რეპორტაჟი პირველი ტაიმი კი ამით სრულ